როცა შენ ათასობით ადამიანი მოღალატეს გიძახის და მონას გეძახის, ამან როგორ არ უნდა დაგაფიქროს? უნდა დაგაფიქროს იმან, რომ ამდენმა ათასობით ადამიანმა რატო დაგაყენა სერგო ორჯონიკიძის რანგში და არა ილია ჭავჭავაძის რანგში. ნათქვამია ისეთი რამ, რომ მონობაო დუმილით იწყება. ამიტომ დღეს დუმილის სირცხვილი იყო ესეთი ერთ-ერთი ანტიოქიელი ეპისკოპოსი. როდესაც ის საწამებლად მიყავდათ, მან თქვა ესეთი რამ, დაუბარა ესეთი რამ ქრისტიანებს, რომ როცა მოკლავენო, ამ ხელბორკილებთან ერთად დამასაფლავეთო. ანუ ის ხელბორკილდადებული მიყავდათ საწამებლად. და მას კითხეს, რატო დაგასაფლავოთო ხელბორკილებით? და ამ ეპისკოპოსმა უპასუხა ესეთი რამ, საყოველთაო განკითხვის დღესო, ეს ბორკილებიო, ეს ჩემი ბორკილებიო, ღვთის წინაშე ჩემი სამკაულელი იქნება. და ის ბორკილები, რომლებიც სინდისის პატიმრებს დაადეს იმ ახალგაზრდებს, რომლებიც იბრძვიან თავისუფლებისთვის, ეს ბორკილები არის მათი სამკაული ერისა და სიმართლის წინაშე.